გულიჩები შემოგთავაზოთ. ბატონობა და ქალბატონობა, ეს არც ვიქტორ დოლიძის ოპერა, არც სხვა რამე, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ტალღა, რომელსაც სიგიჟემდე უყვარხართ. ტალღა, რომელსაც არ დაიდარდო ქვია. ეს აპლოდისმენტები ჩემს არის, არ გინდა გაბიჯიჯდებით, არ არის საჭირო. ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით ჩვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩვენთან სტუმრად და არაჩვეულებრივი ადამიანი, ერთ-ერთი მადიდებელი ქალაქური და ქართული სიმღერისა, ჩემი, თქვენი და ჩვენი ლაშა ღლონტი. როგორ ახარ ძმაო? მოგესალმები ლაშა, ესე ამაღლებულ განწყობაზე, როცა შენ გხვდები აქ, ნუ წარმოუდგენელია, ბედნიერი არ იყო, დიდი მადლობა ამისთვის. და ეხა სანამ შემოვიდოდი ძმაკაცმა, დამირეკა მომიკითხა როგორ ახარო, მომეფერა. მეტი არაფერი, ხო იცი და დათო დგებუაძეს მოკითხავს გადაცემ, იმიტომ რომ გავწყვიტე საუბარი და შემოვარდი ეთერში აქ თქვენთან და უბრალოდ კაცი რო დაგირეკავს და შენ გენაცვალე მომენატრეო რო გეტყვის, აი ამიტომ აღნიშნე და ეს არის ცხოვრება, ესა მეტი არაფერი. კი ბატონო. და რა თქმა უნდა არ დაიდარდოში მოსვლა მიხარია, იმიტომ რომ ყველა ჩემი სიმღერის პრემიერა არ დაიდარდოში ხდება და წარმოუდგენელი არის არ დაიდარდოს გარეშე ჩემი ცხოვრება, ჩემი ცხოვრების ნაწილი არის სამსახური, სახლი და არ დაიდარდო. ჩემი ცხოვრება ასე არის მოკლედ. კეთილი და პატიოსანი ლაშიკო, მე ვიცი რომ სანამ ჩვენთან მოხვდები მანამდე ბევრი იმოგზაურე, ბევრი იმოგზაურე, სადიხავი როგორ რანაირად მოგზაურობა. სხვათა შორის ვიყავი ანტვერპენში, შენაცხოვრილ ცხოვრებას გავუმართე და პანდემიის მერე პირველი გასვლა ამერიკაში მქონდა ამერიკის შტატებში და მერე ანტვერპენში ვიყავი და მოვიკითხავ ჩვენს ემიგრაციას სიყვარული დიდი პატივისცემით და მე მგონი ნელ-ნელა რაღაც ცხოვრების რითმს უბრუნდებით და ეს ძალიან კარგია, გაიხსნა სივრცე და რა ვიცი, თუ ჭკუით ვიქნებით და კარგად ვიქნებით, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. თავარი ერთმანეთი არ დავხოცოთ. არ დავხოცოთ ერთმანეთს. ნუ დავკარგავთ ერთმანეთს. ხო, ნუ დავკარგავთ ერთმანეთს და კონცერტებიც ჰქონდა ანდორველში ვიცი მე. კი, კი, რაღაცეები მქონდა, პატარ-პატარა რაღაცეები. ოღონდ ისეთ სალონური ტიპის რა. ამას დიდი ბედნიერება არაფერი არ, რაც უფრო ახლოს არის მაყურებელი შენთან და მსმენელი. რა თქმა უნდა, და ცოცხალის შესრულება ყველაზე კარგია რა, ძალიან კარგია და მიხარია. კი ბატონო. მოვიკითხავ მთელს ემიგრაციას, შენი სახელით, ჩემი სახელით, იმიტომ რომ არ დაიდარდოს ღირსეული მსმენელები არიან. კი ბატონო. ერთ-ერთი დიდი არხი უცხოეთში ემიგრაციისთვის და რეგიონებში და რაიონებში ჩვენი ქვეყნის არის არ დაიდარდო და თქვენ ვერც კი წარმოვიდგენთ, თქვენ რამხელა ფუნქციას ასრულებ და თქვენ კიდევ არიცით რამხელა პასუხისგებლობა გაქვთ. კი ბატონო. ჩვენი ერის გაერთიანების საქმეში. გვაქვს ეგ მისია. კი, ნამდვილად, ნამდვილად. ქართულად რო ვაკეთებთ ამას ყველაფერს, ამას ბედნიერება, ეს არის ყველაზე მთავარი და მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი გაფაციცებით ელოდება პრემიერასაც, გაფაციცებით ელოდება არ დაიდარდოს ნებისმიერ ეთერს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მაგარი. კეთილი და პატიოსანი, სანამ გადავალ შემდეგ ამბავზე ნელ-ნელა რეკლამა გვიახლოვდება, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა ითქვას. რეკლამა აუცილებელია. რეკლამას გაუმარჯოს კაცო. კი ბატონო. დიდი ალილოდან გამოყოფა აი ამ საოცარი პროექტისა, რომელსაც ალილოს კვარტეტი ქვია. რომელსაც ძალიან დიდი პოპულარობა აქვს და აი მოთხოვნები მოთხოვნაზეა. თხოვნები თხოვნებზეა ჩვენთან და რაც ყველაზე მთავარია, ამას ყველაფერს თავში უდგას ლაშა ღლონტი. იცით რა, თავიდან იყო, როდესაც ბატონი გურამის გარდაცვალების შემდეგ იყო სტაგნაცია ჩვენთან, იმიტომ რომ რაღაცა ხო ხდები, ასეთი ლიდერი, ასეთი ჩვენი დამაარსებელი წავიდა ქვეყნიდან. რაღაც მაშინ ცოტა არეულობა იყო. მე ფუნქციონირებდით როგორც კვარტეტი ალილო. მეიყო მეორე განაყოფი, რომელიც ძირითადად ფოლკლორზე მუშაობდა და ძალიან კარგად და ძალიან წარმატებულად. და მე შემოვიერთეთ სამი არაჩვეულებრივი წევრი. ეს არის აჩიკობერიძე, საბაკემულარია და სანდრო ყობახიძე. გავძლიერდით ასე ვთქვათ და შევქმენით ჯგუფი ალილო. კი ბატონო. რომელიც საკმაოდ წარმატებულია, წარმატებული სიმღერებით, სახალისო სიმღერებით, რომელიც არ დაიდარდოს ძალიან უხდება. კი ბატონო. გახალისთა, გაახალგაზრდა ანსამბლი და ძალიან კარგია. ხვალ აჩიკოს სოლო კონცერტი აქვს, მინდა წარმატება უსურვო. წარმატებები აჩიკოს. ხო, ხო და აქ მე მგონი, ხო? ოტიუმში. ოტიუმში, კი ბატონო. და მოკლედ ძალიან ძალიან რაღაც ღირსეულად მოვდივართ და ვატარებთ და ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ გურამის სული ცოცხლობს და არ გვიღალატია გურამისთვის, ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. აგაშენა ღმერთმა, თუ არ ვწდები აი ამ უზარმაზარი გუნდის პირველი ნაბიჯები, ეს იყო სადღაც ესე 2000 წლები, ხო? 2000 წელი, კი, ალბომ გადაიხადა არსებობის 20 წლის თავი, ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში ჩავატარე ცაანგარიშო კონცერტი, რომელიც ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამ კონცერტს და მალევე მზადებით და
რა ვიცი, თუ კიდე ყველაფერი კარგად იქნა, მეც მინდა აი სულ მალე შევთავაზო ჩემს მსმენელებს სოლო კონცერტი და ვნახოთ ფილარმონიის ძიცა კონცერტ დარბაზში მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ამ სასიამოვნო სიახლეს არ დაიდარდოს გარეშე ვერ ჩავატარებთ. ნამდვილად, ნამდვილად. სანამ სოლო კონცერტამდე მივალთ, მანამდე მე მინდა რომ გთხოვო შენ პირველი ცოცხალი შესრულება მომხრე ხელებისა, რომელიც აი რა ვიცი, მე ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე კაშკაშა ვარსკვლავია შენ შემოქმედებაში. გაიხარე, მე მინდა ვთქვა რომ ეს სიმღერა პანდემიის დროს შეიქმნა და სახელიც ამიტომ ქვია რა. კი არ შეიქმნა უბრალოდ ძველი სიმღერების ნაკრები იყო ჩიქოვანების ოჯახს. დიდი მადლობა, ისინი მღეროდნენ ამ სიმღერას და დიდი მადლობა კომპოზიტორებს გოგიჩლაიძეს და დიდი მადლობა გიაფერაძის ტექსტია და გიაფერაძის სულს დიდი მადლობა. გოგის სიმღერაა? გოგის სიმღერა, ძირითადი მოტივი, რამოდენიმე სიმღერა, მაგრამ ძირითადი მოტივი გოგის სიმღერა. გოგიჩლაიძის სიმღერა. რაბედნიერება. დიდი მადლობა, ტექსტია არაჩვეულებრივი გიაფერაძის. გიაფერაძის. ლაშიკო, გარდა იმისა, რომ თითოეულ ჩვენთაგანს ჩუქნი იმ საოცარ ჰანგს, რომელსაც ქართული სიმღერის ჰანგი ქვია, რომელსაც აი შენებური შესრულება ქვია და ეს უკვე ფაქტიურად შეიძლება ითქვას გადამდებია ყველა მომღერალზე. ეს ერთი. მეორე, სრულად ახლებური შესრულებები, რა თქმა უნდა. მეორე, ჯგუფი ალილო, რომელიც ფაქტიურად უზარმაზარ საქმეს აკეთებს და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია, ამაზეც ვისაუბრებ. ჩვენ ასევე გვაქვს ბედნიერება იმისა, რომ შენ მომავალთაობას ესე მუხჩაუხრელად ემსახურები. ემსახურები და ზრდი. ამ თემაზეც უნდა გითხრა 2-3 სიტყვა. იცი რა, ძალიან მაგარი თაობა მოდის, საოცარი ბავშვები მოდიან და უკვე გამოიკვეთნენ ლიდერები რა ამ თაობაში, ბავშვები, რომლებიც ახლებურად აზროვნებენ და მე სხვათა შორის ვითვალისწინებ მათ აზრსაც ყოველთვის. ეხლა როცა საშუალება მაქვს სიმღერებსაც ვასმენინებ და მათი აზრი ყოველთვის გაინტერესებს. და თბილისში არის ესეთი ლაბორატორია, ქვია, ლაბორატორიასავით მუშაობთ. თამინა მანჯავიძეს დიდი მადლობა, პედაგოგს, რომელიც ჩემთან ერთად მოღვაწეობს ამ სტუდიაში, მუხჩაუხრელად ფაქტიურად ცხოვრობს იმ სახლში. ეს არის მუსიკალური სკოლა ძველ პლეხანოზე, აღმაშენებლის გამოებზე და დიდი ტრადიციების მატარებელი სკოლაა და მხარს გვიჭერს ყველანაირად. ხალბატონია ცომაიას დიდი მადლობა. ასევე ბათუმში გვაქვს სტუდია ლალე, რომელიც ძალიან წარმატებული სტუდია არის და ძალიან ნიჭიერი ბავშვები მოდიან. ეხლა თბილისშიც ძალიან ნიჭიერი თაობა და ბათუმშიც ძალიან ნიჭიერი თაობა, შავი ზღვის ხმები, ხო იცი? აბსოლუტურად სხვა მიმართულებაა და სხვა ის არის და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ იქ ერთგვარი განტვინთვა. მე მიუხედავად ჩემი მოუცლელობისა, მაინც ვახერხებ რაღაც ამ ბავშვებთან კონტაქტს და მაგრამ კოლექტივია ისეთი კარგი, ისეთი ძლიერი პედაგოგები არიან, რომ სიამოვნებით მე მათთან მასტერკლასებს გავივლიდი. არ მინდა ეხა გამოუყვე ვინმეს ეწყინოს, მაგრამ რამოდენიმე პედაგოგთან სიამოვნებით გავივლიდი ვოკალის მასტერკლასებს, იმიტომ რომ ძალიან ძალიან საოცრად მუშაობენ ბავშვებთან, განსაკუთრებით სათუთად და საოცრად. საოცრად და არის აი მაგალითად ნიჭიერი ბავშვები, რომელთაც ჭირდებათ ვოკალის პედაგოგი, ისინი ძალიან სერიოზულად მუშაობენ. კეთილი და პატიოსანი, შენ თქვი შენ სოლო კონცერტზე, შენ სოლო კონცერტზე ამ თემაზე აუცილებლად 2-3 სიტყვა უნდა მითხრა, იმიტომ რომ არაფრის დებდა ვერ გაგიშვებ ისე. კი ბატონო, მე ჩემი სოლო კონცერტი ალბათ პირველი კონცერტი ჩატარდა, სოლო კონცერტი მეგობრებთან ერთად 2012 წელს, ერთ დღეში გაიყიდა ყველა ბილეთი და მე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მიხარდა და იმიტომ რომ ქართულ სიმღერას ყავს ამდენი თაყვანისმცემელი და მეც ჩემი მეგობრების გარეშე მაინც ვერ არ მინდა ყველა მეგობრები და ეს არ იქნება მარტო კონცერტი, ეს იქნება ისტორია, სადაც გავა ჩემი ცხოვრების, იმიტომ რომ იმდენ საინტერესო ადამიანს შევხვედრი ვარ, იმდენ მოგზაურობამ, იმდენ ცნობილ პიროვნებასთან მქონია ისეთი შეხება, როგორც ახლა შენთან ლეგენდებთან მქონია ურთიერთობა და აი ძალიან საინტერესო რაღაცეები შეიძლება მოხდეს რა და მე ვთვლი რომ მომავალთაობა უნდა იყოს ეს ორკესტრები, გვეყოლება ცოცხალი ორკესტრები. ხო, მაგრამ ძალიან დიდი ორკესტრები არ მეყოლება, იმიტომ რომ ქართული სიმღერა მაინც ფიქრობ რომ ნუ ახლა ლაპარაკი არ არის დიდ კომპოზიტორებზე, მაგრამ პიანინოც იქნება, გიტარაც იქნება, როიალიც იქნება, ქართული სიმღერა ცოტა სხვანაირად მინდა. აი ძველი კონცერტები რო იყო, ხო გახსოვს, მარტო გიტარაზე, მარტო პიანინოსთან, ცისფერი ტრიო. ხო, ცისფერი ტრიო და
აი რაღაცნაირად მინდა რომ ცოტა ესეთი სახე მივცე რა. აი დიალოგიც იქნება. სალონურიც იქნება რაღაცა. ხო, აი რაღაც ფილარმონიის სცენა მინდა ცოტა დავაპატარაო და რაღაც ისეთი სიტუაცია შევქნა რა. ძალიან მაგარია. კეთილი და პატიოსანი, მე ვერ გაგიშვებ მეორე სიმღერის გარეშე და გემრიელი ლუკმა მოვიტოვოთ აუცილებლად, რომელიც არის ახალი ჰიტი ლაშა გლონტისგან და ამ თემაზე აუცილებლად რეკლამის შემდეგ აი ამომწურავად ვისაუბროთ, მანამდე კი შენ რომ დიდი იქნები. კი, მანამდე ვიტყვი აუცილებლად, ნუ მამუკა ჩარკვიანზე ეხა რაღა უნდა ვილაპარაკოთ. ყველა ჰიტის ავტორია, თითქმის ყველა სიმღერა მისი ჰიტი არის და მე განსაკუთრებული მადლობა უნდა უთხრა მამუკას, იმიტომ რომ გუშინ წინ იყო ჩემი კონცერტი, სოლო კონცერტი ერთ-ერთ ადგილას და რო გაიგო რომ კონცერტი იყო, მოვიდა თვითონ და ერთი სიმღერა მიმღერა მაჩუკა. ეს იყო იმხელა ბედნიერება ჩემთვის და ძალიან კი და ძალიან დიდი პატივის ცემა მაქვს ამ ადამიანის მიმართ, როგორც ადამიანის მიმართ და მე ვთვლი რომ უფლება როცა მაქვს მის სიმღერას შევეხო, ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება და დიდი პატივი და ამიტომ ყველა შვილი შვილს, ყველა შვილს, ყველა მშობელს და ყველა ბებიას და ბაბუას მინდა უმღერო ეს სიმღერა. ასე და ამგვარად შემოკარგებო ჩემო ძვირფასნო ამა ქვეყნისანო, ჩემო ლაშიკო, როგორ ახარ, ხარ მოიწყინე? გადას რა მომაწყე შენთან და არ დაიდარდოში შეკაცო. კი ბატონო, ლაშა, გემრიელი ლუკმა მოვიტოვეთ ბოლოში. სიმღერა, რომელსაც ამდენი ხანია ველოდებოდით, ჩვენ კი არა, მარტო რადიო კი არა, ხალხი ელოდება ამდენი ხანია. შენ ყველა შენ ის ელოდება ესე მუხჩაუხრელად ჩემი ქართველი ერი, ჩემო ძამიკო. აბა მოგვიყევი ამ სიმღერასთან დაკავშირებით დეტალებზე. არის არაჩულებრივი ქალბატონი, ქუთაისელი, ნაღდი ქუთაისელი. აი როგორი ქუთაისელი იცი? აი აგურებიანი სახლი ძველ ქუთაისში, ულამაზესი თავისი ტერასი, თავის რაღაცი და ქართულ სიმღერაზე უბადლო, აი არანორმალურად შეყვარებული ადამიანი. ქალბატონი ნანა იამანიძე, რომელიც ყოველთვის აწყობდა სალონურ კონცერტებს, მაღალი გემოვნების კონცერტებს ქუთაისში და ჩემი დიდი ხნის მეგობარია და არაჩვეულებრივი ქალბატონი რა. აი სახში რო გინდა მიხვიდე და აი ასათ რესტორანში რო არ გინდა წახვიდე, ამ ადამიანთან არის ყველაფერი. თან ქუთაისურ ბორმანის რაჯობია შეიძლება. რა თქმა უნდა და აქვს არაჩვეულებრივი სტუდია ქუთაისში, სადაც ბავშვებს გემოვნებიან სიმღერას ასწავლიან ქალბატონი ნანა და ბატონი ნუკრი კარკაძე, არაჩვეულებრივი კომპოზიტორი და ქალბატონმა ნანამ გაბედა და თურმე ქონია არაჩვეულებრივი სიმღერები რა და ისე მოგრძალებულად ამდენი ხანი ინახავდა და ლაშაო მოდიო რაღაცა ვცადოთო და რომ მომასმენინა ისე მომეწონა მელოდია, გაიცი როგორი მელოდია, აი ადრეც თქვი და ეხა გავიმეოროთ, მარტივი და ანკარა, გაიგე, სიტყვებიც ნუკრიმ კარკაძემ დაწერა არაჩვეულებრივი, ისეთი მარტივი. აი და სიმღერასაც დავარქვით, ეხა დღეს დავარქვით ეს სახელი, ყველაფერი შენით იყო, ეძღვნება რა თქმა უნდა შეყვარებულ ზვირფას ადამიანს, მე ჩემ მეუღლეს მიუძღვნი, იმიტომ რომ ძალიან მოეწონა ეს სიმღერა, უყვარს, გიჟდება ამ სიმღერაზე და რაღაცნაირად ისე ლამაზად გამოვიდა. მე ერეკლე დიდიამ გააკეთა არაჩვეულებრივი არანჟირება. ო, ერეკლე ჩვენი ძმაა. კი, და ძალიან ისეთი საინტერესო არანჟირება და ქალბატონი ნანას იუბილე იყო, ეხლა იმაში მინი კონცერტი გააკეთა არაჩვეულებრივ დარბაზში ქუთაისში და იყვნენ მომღერლები ძალიან ბევრი, ცნობილი მომღერალი, სოფო ბედია მიმღერა არაჩვეულებრივად, გიორგი მეფისაშვილმა არაჩვეულებრივად, ყველამ აი ძალიან ბევრმა მომღერალმა და ისე მომეწონა ეს სიმღერა, ესე შემიყვარდა და სხვათაშორის არალეგალურად შეუყვარდა ძალიან ბევრს და ვიცი რომ არ დაიდარდოს მსმენელი, ძალიან კმაყოფილი იქნება ამ სიმღერით. მე გაძლევ მაგის გარანტიას. და ქალბატონ ნანას მოვიკითხავ, ჩემ ქუთაის მოვიკითხავ, მე ყოველთვის მითხოვს და ეხაც ვიმეორებ რომ ბათუმში დავიბადე, გავიზარდე, უსაყვარლესი ქალაქია ჩემთვის ბათუმი, თბილისში ვცხოვრობ და საოცნებო ქალაქია, მაგრამ არანორმალურად მიყვარს ქუთაისი და რაღაცნაირად კომფორტულად ვარ ქუთაისში. ალბათ ბანტიანი გიტარის სამშობლო როა, ასეთი პურმარელი როა, დავით აღმაშენებელი როა და ასე შემდეგ. ამიტომ თელ ქუთათურებს დიდი მოკითხვა, ნანას ძალიან დიდი მადლობა, ერეკლეს დიდი მადლობა, ნუკრი კარკაძეს ძალიან დიდი მადლობა და აბაჰე და აბაჰე. მადლობა შენ სტუმრობისთვის, შემოძმავე ეს აპლოდისმენტები. შენ შემოძამიკო, იხარე იმრავლე და ველოდები შენს სოლო კონცერტს, ველოდებით ალილოს კიდევ მეტ წარმატებას და ბატონებო და ქალბატონებო, მე გემშვიდობებით ხვალ 3 საათამდე, 3-ზე, 4-ის ნახევარზე მე ისევ და ისევ შემოვარდები თქვენს გულებში და FM სივრცეზე ტალღაზე, რომელსაც არ დაიდარდო ქვია. მადლობა ლაშიკოს, ახალი სიმღერა, ახალი ჰიტი, ყველაფერი შენით იყო. მოვისმინოთ, შევიყვაროთ, ვითხოვოთ და აუცილებლად
მშობლად მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს ტალღაზე აგუგუნდება ეს სიმღერა მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის. დროებით.